პირველ რიგში რასაკვირველი უდესი დაფასება არის და ნამდვილად მიამაყება და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, როდესაც ასეთ უდიდეს ორგანიზაციაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომიტეტის ხელმძღვანელობად ნიშნავენ და ბუნებრივია, რომ ეს ჩემთვის კიდე ერთი გამოწვევაა, ძალიან მიხარია. მართლაც რომ არა მარტო პირადად ჩემთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვისო, ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი ნამდვილად ასეთ ძალიან დასაფასებელ პოზიციაზე დაინიშნა. ზოგადად კომიტეტი თავის სახელიდან, თავის ფუნქციებიდან გამომდინარე, ბუნებრივია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან ყველა ის საშეჯიბრო ტურნირები, ყველაფერი რაც კი ფეხბურთს ეხება, ანუ სპორტული კუთხით, იგივე სიახლეები და ასე შემდეგ, ანუ განიხილავს ეს კომიტეტი და ამ ცვლილებებს და ამ სიახლეებზე მუშაობს, რაც ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის დღევანდელ ფეხბურთშიც. და კიდე ერთხელ ძალიან მიხარია, მინდა ყველა ადამიანს მადლობა გადაუხადო, ასევე ყველა იმ გულშემატკივრებს, რომლებიც დღეს ნამდვილად ბედნიერები არიან, ვინაიდან მეც ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია და ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ყოველთვის ამ მნიშვნელო, როდესაც რაღაცა გიფასდება და რა ვიცი, მიხარია და დარწმუნებული ვარ, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს დობა გამომართლო.